ბინასა და სოციალური ვერსიით ზურაბჟვანია დაიღუპა და სახლის პატრონი, რომელიც გამოძიებისგან დღემდე ელოდება პასუხს. როგორ აღმოჩნდა პრემიერ-მინისტრი მის ბინაში? რა კონდიციაშია საქმის წარმოება და გახდება თუ არა ახალი დეტალები საზოგადოებისთვის ცნობილი? გურამ როგავა მუშაობდა თემაზე. აი ამ ადგილას იყო შემდეგ უკვე ნახატით ბატონო ზურაბჟვანიას ცხედარი. აი ამ ადგილას ბინასადაც ოფიციალური ვერსიით ზურაბჟვანია დაიღუპა 8 წლის შემდეგ ასე გამოიყურება. გაზის გამათბობელი იდგა ის ზუსტად აი ამ ადგილას. აი ეს კედელი არ იყო მაშინ. ეს თლიანი იყო ეს და აი ამ ადგილას იყო დაყენებული ეს ნიკალა. გაზის გამათბობელი აქ ტრაგედიის შემდეგ არ დაუმონტაჟებიათ. დღემდე ვთხები დენის გამათბობლით, იმიტომ რომ არ მინდა თან რაღაცა ის მაქვს უკვე ამ გაზზე ძალიან დიდი შიშები მაქვს. ეკა კიკიანი გამოძიებისგან დღემდე ელოდება პასუხს შეკითხვაზე, როგორ აღმოჩნდა პრემიერ-მინისტრი მის ბინაში. მე მივაქირავე მიშა ძაძამიას, რომელიც მერე კადრებში უკვე რომ როდესაც ეს ამბავი მოხდა, იცი მე უკვე ყველაფერს აქცემ ყურადღებას. იყო როგორც ჩანს ჟვანიას პირადი დაცვა, იმიტომ რომ ძალიან ბევრი სურათი აჩვენეს, სადაც სუ გვერდზე უდგას და სუ გვერდზე არის მასთან. და მაგრამ ჩემთან ეს არ ვთქვე, ჩემთან თქვა რომ მუშაობდა საბაჟოზე. არც მოსული მინახავს აქ ჟვანი არასოდეს მაგალითად რომ შემიმუშავს. ერთადერთი ვინც დამინახავს მე როგორც გავიგე, ეს ის ბიჭი იყო ყოფილა თორმე ძაძამია. ხელახალი გამოძიება ახლა საქმეში არსებული ყველა საეჭო გარემოების შესწავლითაა დაკავებული. ქრონიკის ინფორმაციით ზურაბჟვანიას დაცვის წევრი მიხეილ ძაძამია და დაცვის სამსახურის უფროსი კობა ხარშილაძე ხელახალმა გამოძიებამ უკვე დაკითხა, თუმცა მათთან დაკავშირება ვერ ხერხდება. ამ თემაზე საუბარს გამოძიების დასრულებამდე არაპირებს ზურაბჟვანიას ოჯახი. ბოლო ორი კვირის განმავლობაში დაკითხულთა შორის მთავრობის კანცელარიის ყოფილი უფროსი პეტრე მამრაძეც მოხდა. ის ერთადერთია, ვინც საკუთარი ეჭვებისა და ვერსიების შესახებ ღიად საუბრობს. დაღუპულ უსუფოს აღმოაჩნდა ერთადერთი ფეხსაცმელი. ერთ ფეხსაცმელი თუ არ მივიდოდა იმ ბინაში ადამიანი, ხო? მამრაძე იხსენებს, როგორ დაურეკეს მას ჟვანიას გარდაცვალების დღეს და უთხრეს, რომ პრემიერ-მინისტრის დაცვის უფროს კობა ხარშილაძეს მობილური ტელეფონი დაეკარგა. ახალი კი კანცელარიის ხარჯებით უნდა შეეძინათ. ჩემთვის უცნაური იყო კიდევაც ვიკითხე. პირველი რაღაც ახლა მართალებისაცა და თქვა თამისთვის, მაგრამ მაინც როგორც პროფესიონალმა, ჯერ ასეთი ოფიცერი დაცვის უფროსი როგორ დაკარგავდა. რა უნდა ყოფილიყო, რა ვითარება უნდა ყოფილიყო და დაეკარგა. ბრძოლა ხო არისო? ხო, ტელეფონი. და მეორე, რატომ მოგმართავს ჩვენ და არა თავის სამსახურს? ეს ხო ცალკე სამსახურია დაცვის. დამებადა კითხები. დაავცალავდო პასუხები ახლა. არა, ხო, ვარაუდები ყველაფერი შეიძლება. თქვა შეიძლება ვიფიქროთ იმაზე, რომ არ დაკარგა სინამდვილეში. არამედ თავისთვის შეინახა, ვინაიდან რაღაცა ფოტოები გადაიღო, ან თუნდაც ვიდეო გადაიღო, ხო შეიძლება ტელეფონით გადაღება. როდის გახდება საქმის ახალი დეტალები საზოგადოებისთვის ცნობილი, ამას პროკურატურაში არაკონკრეტებენ. იუსტიციის მინისტრი თეა წულუკიანი კი აცხადებს, რომ გამოძიების პროცესიც სპეკულირებას არაპირებს. აქტიური ტემპით მიმდინარეობს ამ საქმეზე მუშაობა პრაქტიკულად ყოველდღიურ რეჟიმში. მაგრამ როდის დასრულება ამაზე საუბარი იქნებოდა წინა წლის სპეკულაცია, იმიტომ რომ გამოძიება ისეთი რამა დღეს რომ დასრულებული გონია, შეიძლება მორიგმა ჩვენებამ რაღაც ახალი აჩვენოს. ამიტომ როდესაც დასრულდება, მაშინ გავაცხადებთ და მთავარი პროკურორი იქნება, მთავარი ისე ვთქვათ სპიკერი ამ თემაზე. ზურაბჟვანია და ქვემო ქართლის გუბერნატორის მოადგილე რაულ უსუფოვი 2005 წლის სამთებერვალს საბურთალოს ქუჩაზე 53 ა ნომერში მდებარე ბინაში გარდაცვლილი იპოვეს. ტრაგედიიდან რამდენიმე საათში ხელისუფლებამ მომხდარი უბედურ შემთხვევაში შეაფასა. ოფიციალური ცნობით გარდაცვალების მიზეზი გასათბობი მოწყობილობიდან გაჟონილი მომწამლელი აირი გახდა.